ქუჩამაც არის ლეგენდები თამაში და ეს არის ნაკრების ბოლო ვარჯიში. ფეხბურთელაც რომ შემაპაროთ. ეს ვამბობთ, ეს მეგაბაიტები საიდან? აუ, ნახე რა, წავს კაპო. მავანი საუტები აქვს დავარქვი და სადაც გიჩვით კი, ყველგან თავაშობ. გადაცემის წარმოდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ. აკრედიტაცია არ მოგცეს ჯერჯერობით და პაპარაცულად რაღაცნაირად ქართულად უნდა მოახერხოთ შეძრომა რა. ვაშოვი. როგორ ხარ? როგორ იქნები რა? რა ხდება ბოტასებით რატო? ვივარჯიშე 1-3 ვივარჯიშე დაჭიმული. 48 რო იქნები უკვე. მასაჟები. მასაჟები. კი, ექიმი ყავს. ჩინური? ჩინ არა, ტაილანდური. რამდენს კენწლი? მე, რავი, ამა. მიდი აბა. აი, რამდენი ავკენწო? რავი, 1. არის, ეხა დავიბნე. მიდი აბა. 11? ხო, 11. ახან დამჭირე. რა ადვილია ფეხბურთელების კრიტიკა და 2, 3, 4. ჩიქეთ რავი, აა, აა. აუ, ხუდი მიშლიდა, ხუდი. არა, საღოლ. ესე შემოვიტრია. მიდი, გავხურდები მე და მე ვიკნახო. კაი, დროებით. თვითონ ნაკრებთან ერთად ვარჯიშობ აქვე, რომ რა დავამონტაჟებ რა. YouTube ლიგიდან მოხვდი ნაკრებს, გავუთამაშებ. აჰა, კერძე. კერძე არ იყო, მაგრამ ხომი ვიღე. ზუზუთი მივიღე. კარში ნაკრებში არა, მარა ნაკრების ფონზე მოხვდი. რა უნდა მეთქვა აკრედიტაციაზე რა? ესე გითხრეს რომ აკრედიტაციას ვერ მოგცემთ თქვენო სპორტული არხი არ ახართო. მეორე გითხრეს რომ ის გამოიჩინეს კეთილინება რომ ორ ბილეთსო გაჩუქებთო. ბილეთი რომ დომოდა ვიყიდდი. ბრაზილ ჩავსვით რა. რა ხელა კარებია რა. მან მეც გავიტა. არ მომწონს მე, არ მომწონს რა. არ არის ამ ფორმაში. მეტი ვარჯიში უნდა. ეს რა არის? ზოგი ხარი მერიაში, პარლამენტში და რაღაცეებში. ეგრე არ გამოვა ძმა ფეხბურთი. აх, რა გაქონდა. მომეშობი. რაღაცა არ ახართ ფორმაში. ცოტა უნდა მოუმატოთ მაშინ. ესე არ გამო. აი გიჭირს ხო? დაჭამეთ გუში. გუში? მე არაფერი. ოკეი, შენ. მე არ სახი. ისე დიეტაზე? პროფესიონალ. არა, შენ გეტყობა, ყველაზე მეტ შენ დაბი. წარმატებებია, ბა? გამოკვევით რა. სად მიდიხ? სადამდე მიდიხ? გაშურამდე გამოკვევით. მოდი წარმატებ. კეი. ეს წამოთ მომწეს აკრედიტაცია. ფეხბურთელად რომ შემაპაროთ რა. იე შეგაპარე. ხო, მაშინ შეგაცო და შემოხვალ. აი ეგა და შემოხვალ. აი ზმო, ვсё, ეს მოვაგვარეთ. დღონ დამთავრდა, ხო? გამარჯობა, როგორ ახარ? გამახარ. როგორ ფორმაში ხარ, აბა? ზადა ხარ? აკ კაი ბურთები აიღეთ. ჩა ესე პატარა ვარჯიში, ხო? არ შეგილია თქომეთი. თავად ოფლიანი ხარ არ გაკოცებ. რა რა სიზავთ, აბა მოიგებს? ფათუში? საბრძოლო თამაშია. ხო, აპირებ თუ მომწეს აკრედიტაცია. ფეხბურთელად მინდა შემოვიპარო რა. მოგვაკვირია ხახი ფორმაში. კი, კი, ვარჯიშობ მე და ამას ვიზავ. YouTube ლიგაზე ხომ დაგემატე? ხომ დაგემატები YouTube ლიგაზე? და მე YouTube არქს მოგახოდინე. არა? მაგა ხო? სერიოზულად? კი, 17 ში გვაქვს თამაში. ხა ჯგუფურებია, მე ესენი დაიწყება რა ქვია. დაგემატოთ? კი, კი. ვერიცნობს ვერავი. ვიტყვი რომ მე მონტაჟია მეთქი. მონტაჟი ხო შეგილია? როგორ ახარ? რა ხარ? ძურა იყო. ვარვარჯიშობ. არა, აი დღეს გვიზ. გამეჭიმა ფეხი ძურა ვარჯიშობ. აა, ეს მაშინ ასაკში იცის ხო დაჭიმა.
სერიოზულად. როგორ არის შინაურებში? და კარგად ვიქცევიო. არა, არაფერი ხო არ მეც ჭიმება გას. რა ინტერესებს იცი? თამაშობთ ხო ძირითადში ხარ? ძირითადში არ ვიცი. არა. ძელები გადაწყვეტა. მეს მინდა მოხვედრა თამაშს. არა, უაკრედიტაციო კაცი გავიჩიტე. არის შესაძლებლობა რომ ფეხბურთელად შემაპაროთ? კუნთები, რაღაცეები, მონაცემები მაქვს. შიპოკები მაცუ. ეს ხო არ ჩავწეროთ მანქანების კონტენტი. მავანის ავტობლოგს დავარქმევ და დავიწყებ ის რა მანქანა. X6M იაშკას მანქანა ძმაო. ეს ამ კაცის ზარია. ზარებზე გავაკეთებ მე ვის რა ზარი აქვს. თალკე დავდებ ამ ვიდეოს, მავანის ავტობლოგის ახსე დაიდება. გადმოდით გამოიწერეთ. ვა, ის ნახოთ რა. აჰა, ძმა. AMG Mercedes G-Class. ალბათ ახალი. Porsche Cayenne Turbo GT. არა, ღირება ეს არა. ეს ღირება სადღაც ახლა განაბაჟო მოუწევს სადღაც 5-4 20-ში მკვდარში ჩაეტევი. წინ დარტყმული. მანქანების რუბრიკა დასასრულს უახლოვდება. თითქმის ყველას მანქანა გავიგე. ეს მაზერატი ვისია? კარგად. კარგად, ეს მაზერატი ვისია? ეს გიოს. კინკლაძის? რაი მანქანაა ძმაო, რა. აი შევამოწმე ხარა. ძალიან მაგარი. აი აქ მოწდება, ხო იცი? ეხ სხვა მანქანით თუ წავიდეს. ტოვებს, დღეს სვავს, ტოვებს. ეს არის ძმაო 729 ცხენი არის და მაჩიტასთან აქ გაკეთებული აი აქ ეწერა STS. არა, ააძრეს ბავშვები, მოძალებით. თავად არა მოსულს. ფეხბურთელად შეგიძლია რომ შემაპაროთ? გაგიჭირდება. გამიჭირდება, ხო? არა და მინდოდა კაი ვიდეო გადამეღო. არ გამოვა? არა, ისე არ გამოდის რა ლეგალურად. ჩერეს მექსიკით რო გადმო. პოზიციაზე ითამაშე. მე? დენე პოზიცია სადაც გიჭირს და. მე სადაც გიჭირთ კი, ყველგან თამაშო. კარეფშის დადება. კარეფშის გარდა რა. მე კარე გიჭირს, ჩვენი რა თითგა ლომაია. თავარ ჩვენთან უნდა გაია. გამოვა აქ არის. ნუ ვარს არ გეტყვის. კი ბატონო. 2 hours later. კაი გამარჯობა, როგორ ახარ? როგორ? კარგად, ძალიან უფლიანი იყავი და არ გადაკოცდი. ეს ხონა მაქვს რა. ფეხბურთელად რო შემაპაროთ იქ. დავა, აგარია. და აკრედიტაციას არ მაძლევ, გადაღება მინდა რა. რაცეებს. ფეხბურთელად 1-2 წუთი შემოვხედე რა. ფორმატა იქვე დავიჯი. კი, ინტერის ფორმა, ხო? ის ძველი რა. მაშინდელი, ხო? არ არის პრობლემა რა. დაორგანიზებს. კარგად, აბა წარმატებები. ნახოთ აბა რა გამოაგე რა ხალხი ჩაურიე ძმაო და მეტი რა გავაკეთო. თუ მოგწეს აკრედიტაცია და შევხვდით იქ ფეხბურთელებს, დიდი სიამოვნებით. თუ არ მოგწეს რა, ვერ შემოგთავაზებ ვიდეოს. პროსტა სტადიონიდან გადაღებულ საზრია და მუღამი იმას აკრო ფეხბურთელებთან ახლოს მიხვიდი. მე ვეცდები ყველანაირად რომ აქ შევახციო. თუ ვერ შევახციე, მაშინ ვერ შემოგთავაზებ. ნუ ჩემბრალი არ იქნება რა. მიიღე 10% cashback-ი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერთანდი